შავჩოხიანო ვაჟკაცო, ჭრილობა ხომ არ შეგხსნია? ეს სისხლი არის თუ მართლა კაკაჩოების ცეცხლი? შავჩოხიანო ვაჟებო, ასე რამ გაგახალისა? ჟრიალი ხომ არ მოგესმათ ოჟა ჯურხაის ფარისა? სიმღერა ხომ არ მოგესმათ პატარა კახის ხმალისა? იქნებ მე თვალი მატყუებს, ზეცა მაბრმავებს კრიალი, მაშინ თქვენ თვითონ აღზდექით და მართვით ომახიანად, თუ არც კაკაჩოს ცეცხლია და არც ახალი იარა მას შესბებერი გრწანისი რა ძალამა აბგვიალა? ჰეი თქვენ არაგველებო, აუმაძღარნო ომითა თქვენ საფლავებთან მოსვლა და მუხლის მოდრეკა მომინდა.